შეიძლება ვიღაცას არ უნდოდეს? აი ვის მაგალითად? აი მაგალითად ის იგივე იმ ადამიანებს, ვინც ყიდიან რუსებს ენგურგეს, ვინც ყიდიან რუსებს წყალს, ვინც ყიდის რუსებს აყვა თითქოს იძახიან რომ წრები არიან, ამდენს ყველაფერი რუსების ხელში აღმოჩნდა. Ну, а мы же ახერო ეს არის ბიზნესი, ხო? ეს არის თავისუფალი ქვეყანა გახსნილი წრებისთვის. ხო, არა, მე ვიძახიანო პერია და თავ ახოთ ყიდი ყველაფერს იმ პერზე. მოდი ვაგინოთ ერთმანეთს და ამ გინების ქვეშ ყველაფერი გავატაროთ რა. ის იმასაც მოყიდი, იმასაც მოყიდი, იმასაც. Просто ვაგინოთ რა, ხალ ყველაფერი ეგეთი რამე არ გიწი არ შეიძლება რომ იყოს? ეგ კატასტროფაა მაშინ, ეგ რა არის ეს ეგ რა ხდება ეგეთი რამეები? Ну, არ ხდება. Ну, რა ხდება? Ну, შეეთანხმები ან რა თქმა უნდა. ეხლა და თუ გიფიქრია ეს ტი რაღაცა რომ ადამიანი რაღაცას რომ გაბრალებს შენ ხო რაი რუსის აგენტი ხარ თქვა ხო ის ადამიანი ვინც გაბრალებს პირიქით იყოს ეს რუსის აგენტი მაგაზე გიფიქრია ის ესე შესაძლებელია ხო რატო უშებ რატო უშებ ამ სიტუაციას იქნებ ეგრეა აი რატო არ მინდა ესე დაუშვა რატო აი გეტყვი რა ფაქტების მიხედვით უნდა დაუშვა მე მგონი რა იმიტომ რომ ყველაფერი გადაცა ენგურგესამდე ხო ვიღაცა მიყიდა არაბმაც იყიდა პეტრემაც იყიდა პავლემაც იყიდა რა ენგურგესამდე მიდახი რა ხო დაიწყო რაღაცა განვითარება ამ ქვეყანაში ხო ალალად დაიწყო თქვი ხო რაღაცა ხო რაღაცა რა ანუ რაღაცა ხა კიდე აღარ შემიძლია შუქი გაჩდა და ბენზინი ჩამოვა ხო 40 სოფელი გაწაბა რუსებს მე რა აშინელება თო ეგ არის ხო მაგას ვიძახი რა სხვა როგორ ეხლა მე თუ ვიმე დაემტკიცებს რომ მაგათ აიღეს ეხლა და ჩააბარესო ხო ნუ მაშინ მე მივდივარ ჯარში ხო და ვირობოთ რა ბატონო რა კიდე გეორები საქმეს ქართველებს არ დავანებოთ თავი ვერ გიკამათები ხდები რაც არ ვიცი თო არ ვიცი და მე არა ვარ თუ რა დადგები თუ არ ვიცი ამის ვერში და ნუ გაიმაშვები მაგას ვიძახი თუ არ ვიცი თუ რაც გაყავდა ის ხალხი იმას დავიწყოთ აქეთ რას მოდიოდნენ ბიჭო ისინი რომ ცუდები არიან იმაზე შევთანხმდით მე რა მე გეუბნები ჩემ ცუდზე თო ჩემ ცუდზე ნუ აქ რაღაცა იაღლიშია იქ რაღაცა იაღლიშია იაღლიში კი არავინ პერია იქნებ შიგნით თო იქნებ შეგნებული პერია იქნებ კი არამედ დარწმუნებული ვარ შეგნებული პერია რომელიც აღასთან ერთად თამაშობს თამაშს რა იმიტომ რომ ყველაფერი ეგრეთ ხდება ლოგიკურად რა და შენ რო არის ეს სიტუაცია და ამაში რომ გარკვეული არ ახალ გეუბნები შეცდომაში შეყავხარ და შენის ქვეყნის სამწრო გადაწყვეტილებას იღებ საბოლოო ჯამში ხო შევხედოთ მოვლენები როგორ განვითარდება ყოველ შემთხვევაში მაგრამ მე რისკმა მინდა რა მე კიდე ვიძახი რა მე პირადად მე რა მომხრე ვარ იმისა რომ აი რაღაცა დაპირისპირების გარეშე მოლაპარაკების გზა არსებობს არ არსებობს კიდე რეფერენდუმი არსებობს აი ხა ეს ბიჭი იძახის ხო ეს მე რა არსებობს ამის სიმპათიურა რა ეს ალასანია სიტყვაზე რა რომ მოდი ჩავატაროთ ხალხს ვკითხოთ მეც ვკითხე კაცო ეგება არ მინდა ეგება ის მომწონს რა არ ვიცი ვიღაცა რა ეგება შევარნაზე მინდა მე ვა შენ თუ გონია კიდე რომ ანუ მერაბიშვილი და მიშა სააკაშვილი რეფერენდუმს ენდობი მაგაცას და არჩევნებს ენდობი ხო? ნუ მაშინ აბსოლუტურად სხვადასხვა ენაზე ვლაპარაკობ. აი ხო ვადამდელ არჩევნებს ვიცემ ხმას რო ჩატარდა. თუ ის სიტუაცია უნდა დატრიალდეს აკრო ხალხი გამოვარდეს და არიქა და მოდი და ვიჩხუბოთ. ხო, ეგ მოხდება სხვადასხვა. რა თქმა დაიფაროთ. ხო მისემ? ჩო მივსემ და ნარად ლოგიკურად არ ვიცი ხა ვინდას იზავს როგორ მე შეიძლება მივსე იმას შეიძლება არ მიწერ მე მაგაზე შეიძლება უმეატყდეს რომ აი რატო მიეცი შენ რატო მიეცი მე არ მივეცი ხო ხდები რა ზიო გასაგებია მაგრამ უსამართლობაა მე რა უსამართლობა მძინვარებს ამ ქვეყანაში და ამ უსამართლობას როგორ ვერ ხედავ პროსტო ამიტომ ჩემი აზრი არის ესე უნდა იყოს სასამართლო ცალკე რესპუბლიკა რა ვაფშე რა დამოუკიდებლობა მიიღოს გადაწყვეტილების სასამართლო დავაშავე რა მე კაცო მოვედი დამსაჯე იბა დავაშავე არ დავაშავე ნუ დამჟი რა მე უნდა იყოს უნდა იყოს მაგათ 5 წელი ეს ერთად გაეკეთებინათ 5 წელია უნდა გაეკეთებინათ მაგი მაგას იძახიან უნდა იყოს არის აკოფში რა მე რა ვთქვა შენ თუ ეჩუ შეგეპარა იმაში რა თუნდაც იმ 7 ნოემბერს რაღაც უდი სუნი უდიოდა და კაგებეშნიკების მიტინგი იყო ის გამოგეყონა არა ბიჭო კაგებეშნიკების მიტინგი გამოგეყონა და გეთქვა ჩემთვის კაგებეშნიკების მიტინგი არ ვიძახი რა იქ სხვა ძალა მუშაობდა რა ისე რომ შენ შეიძლება ვაფშე არ იცოდითო აი ეს გონია რამე რა აი ეგ ნუ ეგ იყო რა ეგ იყო შეცდომა რა ეგ იყო შეცდომა ისევე როგორც ეხა მუშაობს სხვა ძალა და აბრალებენ ყოველთვის ყველა ხელისუფლება აბრალებს სხვა ძალას და ამის ქვეშ აკეთებს ყველანაირ ბინძურ საქმეებს და ვაფშე დავიღალე რა აღარ მინდა ამ თემებზე ლაპარაკი რა თითქოს ახლა ის ვიყო მეც რაღაც ჯიპში ვედგე ვიღაცას და არავის ჯიპში არ უდგავარ უბრალოდ მინდა რომ დაწყნარდეს და დაალაგდეს რა 20 წელიწადი ერთი და იგივე აღარ დამთავრდა ამ ქვეყანაში რა არა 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 დავიღალე რა დავფიქრდი ვაფშე ბევრ რაღაცაზე აქ რაცა ვარ რა ერთი თვე ახლა ვარ ზე მეტი რა 44 დღე დამჭა
9 აპრილამდე და მინდა რომ 9 აპრილამდე არ მიიყვანოს რა ამ ადამიანო ვის ხელშიც არის ეს ყველაფერი მართლა რა. მთელი ცხოვრებაო კაციო რა. ნუ დადის და სამართალს ეძებსო რა. რა არის ეს სამართალი აღარ გავიგეო რა. ხო და სამართალი სიმართლეო ის აცხოვრებსო აგი ჭიანჭველების ის ხედავო რომ ბუნაგია ჭიანჭველებისო აი მიდიოდი მათ ისიან რა. შევიდა ეს კაცი რა. ხო ჩაბნელებულია წარმოიდგინე რა. ხო სურათი რა და ჯოიყურება აქეთიქით არავერ არის და აი რაღაც ნახევრად სიბნელიდან გამოდის რა რაღაცა საზიზღარი სახე რა საშინელი ცუდი შესახება სახე რა ხო და ძინახარო შენო შენო ის კაცი ხარ ხო სიმართლეს რო აკეთებ მთელი ცხოვრება და სამართალს ეძებო და სიმართლე გინდა იპოვო რა შენახარო ხო იო მე ვარ მაგრამ შენ ვინა მე ვარო სიმართლეო რა აი კაცი ხარ აი ესევე იცხოვრეო ესე ყველაფერი კარგად მიატეხო და სწორად ცხოვრობ და კარგად გააკეთე ყველაფერი რა და ყველაფერი კარგად გექნება ცხოვრებაში სტადიო რა უყურეს ბიჭო ეს და წამოვიდა მონტრეალზე გამოდის რა და ერთი სათხოვარი მაქო რა რა ამან ხარ უბრალოდ ნუ იტყვი ნუ სადრო ესეთი მაგინჯი რა მაგინჯია ხო ასე არის მაგაში ჭეშმარიტება კი ჭეშმარიტება არის მაგრამ ჩემი სიმართლე რა არის სიმართლე ელემენტარულია მე რასაც შენ წეგან ამბობდი ეგ არის რა სასამართლო რა ну могенатреби мосе захеле да вас гавчнеби яре ძალიან დიდი მადლობა თავი ავა კარგად როგორ გადია ბუდუ აი ეს ეს ლექსი მაგრამ მე და ყველას დაგიკითხოთ რა უბრალოდ რა მაგენეს ეს აბომება აი ამ სიტუაციას რა იქნებ შეიძლება სამყაროს გულში ძიმეთანები იქნებ შეცდომით უცხრულისკენ მიეხანები. იქნებ იმ ღამე მიმწყვდიადმა ძლივს რომ ატან და მოკლა მხატვარი უსასრულო სხვას რომ ხატავდა. იქნებ იმ ღამე მიმწყვდიადმა გამიღწარი. იქნებ იმ გრძნობა მამიხილა მე ორთავ თვალი. იქნებ დაეცა ბრძოლის ველზე ჩემი ძადია. თურქო ქვეყანა უნდა შენს მეტი არ მაბადია. იქნებ მოვიდა მამულსა ჩვენსა ნინო ჯვაროსანი. იქნებ დაიბადა ლამაზი მზითვი ვეფხვის ტყაოსანი. იქნებ ჩემს გულში მოყვედრილსა ქართველის ტყვიას სამარადისო სამყოფელი ღმერთისა ხვია. იქნება ჯობდეს რომ სიმაცრე მიწამაღალო. ან იქნებ ტყუილს ჩემი ტყვიანი წმინდა სათბა. ეს იყო მერაბის ბოლო დაბარება ალბათ ანეკდოტი. იქნება ჯობდეს რომ სიმართლის მიწავაღაროთ. ან იქნებ ტყუილს ჩემი ტყვიანი წმინდა სათბა. სამართალი ქვეყანაში გვაილია. Yeah.